ქვეყანაში, სადაც ვაზისა და ღვინის წარმოება 1000 წლეულებს ითვლის. ქართული ღვინის ბრენდი შედარებით გვიან, მე-19 საუკუნეში ჩნდება. მისი წარმოშობა კი დაკავშირებულია დიდი მეწარმისა და ქველმოქმედის, დავით სარაჯიშვილის სახელთან. მე-19 საუკუნის 70-იან წლებში დავით სარაჯიშვილი ევროპიდან საქართველოში ბრუნდება. გერმანიასა და საფრანგეთში 12-წლიანი სწავლის შემდეგ მან მიიღო კლასიკური განათლება და საფუძვლიანად შეისწავლა უახლესი ტექნოლოგიები. მევენახეობის, სპირტისა და კონიაკის წარმოების, მარკეტინგის ხელოვნების საფუძვლიანი ცოდნის და დიდი მონდომების გარდა მას მატერიალური შესაძლებლობები უმაგრებდა ზურგს. დავით სარაჯიშვილი საფუძველს უყრის კონიაკის კლასიკური ტექნოლოგიით წარმოებას. თბილისში დაარსებული ქარხანა პირველ პროდუქციას უშვებს. სარაჯიშვილის კომპანია სწრაფად ვითარდება და ფართოვდება მისი გეოგრაფიული არეალი. იზრდება წარმოებული პროდუქციის სახეობები: კონიაკი, არაყი, ღვინო, ლიქიორი, რომი, აბსენტი და სხვა სპირტიანი სასმელები. საერთაშორისო გამოფენებზე პარიზში, ჩიკაგოში, ბრიუსელსა და სხვა ქალაქებში სარაჯიშვილის კონიაკი ოქროს მედლებით ჯილდოვდება. მაღალხარისხიან ქართულ კონიაკს იმპერატორის კარის მიმწოდებლის სტატუსი ენიჭება. თბილისში ახალი საწარმოს მშენებლობა სრულდება, სადაც თავს იყრის კომპანიის კუთვნილი მასალები სხვადასხვა ქვეყნის და ქალაქის საცავებიდან. საბჭო ურხანაში სარაჯიშვილის მემკვიდრე თბილისის კონიაკის ქარხანა ისევ კერძო საკუთრებაში გადადის და ახალი მფლობელის ინიციატივით მას სარაჯიშვილის სახელი უბრუნდება. დღეს სარაჯიშვილის სპირტსაცავებში განსხვავებული ასაკისა და ადგილწარმოშობის უნიკალური ქართული სპირტები ინახება. მათ შორის ყველაზე ძველი 1893 წელს სოფელ დიღმის ღვინომასალებიდან თავად დავით სარაჯიშვილის მიერაა გამოხდილი.